ეს ძალიან მნიშვნელოვანი, ამას მეცნიერების ამბობენ, ეს მეცნიერული, აი რა საოცარია, თანამედროვე ფიზიკოსები ზუსტად აი ამ ტერმინებით საუბრობენ. სამყაროსის ნაწილი. თეორიული გამოთვლები, თორემ თვალით ახლა ბევრ ამასაც და ვერც ტელესკოპით ბევრ ამას ვერ ხედავ. გამოთვლებით ამბობენ, რომ თუ შესაძლებელია ამ გამოთვლების შედეგად არსებობდეს ამ სამყაროს გარდა კიდე სხვა სამყარო, მაგრამ თუ გამოთვლები მიჩვენებს, რომ იმის აი თანამედროვე ფიზიკაში ამბობს, გამოთვლები მიჩვენებს, რომ ის რაღაც სამყარო შეიძლება არსებობდეს. ფიზიკურ სამყაროზეა საუბარი. მაგრამ ეს გამოთვლები მიჩვენებს, რომ ჩემი კავშირი მასთან არის პრაქტიკულად შეუძლებელი. არანაირი შესაძლებლობა არ არსებობს, არანაირი თეორიული შესაძლებლობა არ არსებობს, რომ მასთან კავშირი მქონდეს. მაშინ ფიზიკოსები ამბობენ, რომ ის სამყარო პრინციპში არ არსებობს. ასევე ღმერთთან. თუ ღმერთს არ აქვს ენერგია, რომლითაც ის მე დამიკავშირდება და მე მას, მაშინ ღმერთი არ არსებობს. ეხლა ეს საღვთისმეტყველო ფილოსოფიური რაღაც ესეთი თეზისი თუ დაასკვნა ჩვენთვის თეორია კი არ არის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მე ხა იმიტომ კი არ წაგიკითხოთ, თუ ღვთისმეტყველების ლექციას ვატარებ. და არა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და რატო? ეს იმას ნიშნავს, რომ ათეიზმის მრავალი გამოვლენა აქვს, ის კომუნისტური ათეიზმიც არის და უამრავი გამოვლენა აქვს. ათეიზმს ახლა ამას არ ჩაუღმავდები. ათეიზმის მიზეზი ღვთის მადლისათვის, ანუ ღვთის ენერგიისათვის დახურულ გულში მდგომარეობს. გესმით მიზეზი ათეიზმისა რა? ანუ ეს არის გული ადამიანისა, რომელიც ღვთაებრივი ენერგიისათვის, რომელიც კავშირია ღმერთთან, ანუ მადლისათვის არის დახურული და მისთვის ესეთი გულისათვის ღმერთი არ არსებობს. ეს ისიც რას ნიშნავს ჩვენ შემთხვევაში? რომ თუ ჩვენ ქრისტიანობაში მხოლოდ თეორეტიკოსები ვიქნებით და თუ ჩვენ არასოდეს, სანამ ამ სამყაროში ვცხოვრობთ, არასოდეს არ გვექნება გამოცდილება ღვთაებრივ ენერგიებთან, მადლთან ურთიერთობისა, ჩვენ ვართ ათეისტები. ჩვენი რწმენა მხოლოდ ტვინის ფუნქცია, კომპიუტერში ჩაწერილი, რომ ამ ფუნქციას ასეთი ფაილი აქვს, რომ არის რაღაც მიღმიერი. და თუ იმის წესებს შეასრულებ, არაფერი არ დაგემართება. თუ არ შეასრულებ, საშიშია იმად რამე დაგემართოს. მორჩა, აი ჩვენი სარწმუნოება. ამიტომ ჩვენი ნებისმიერი საუბარი მარადილ სიცოცხლეზე, სულის უკვდავებაზე, სამოთხეზე, ჯოჯოხეთზე, ღმერთთან ურთიერთობაზე, თუ მხოლოდ ტვინის ფუნქცია დარჩა, ჩვენ ვართ ათეისტები, იმიტომ რომ რეალური კავშირი ღმერთთან არ აგვაქვს რა, ჩვენთვის ღმერთი არ არსებობს, ანუ ჩვენთვის უკვე აქ არის დაწყებული ჯოჯოხეთი.